ჩემი აზრით საზოგადოება ცოტა ნაკლებად არის ინფორმირებული ამ ყველაფრის შესახებ, იმიტომ რომ როდესაც საინფორმაციო ბუკლეტებს ვარიგებდით, ჩვენ რამდენიმე კითხვა გვქონდა საზოგადოებასთან, გვაინტერესებდა უბრალოდ რა საბაზისო ინფორმაცია ჰქონდათ მათ და გვეუბნებოდნენ, რომ ეს იყო დაავადება ქრომოსომებიდან გამომდინარე და ჩემი აზრით არასწორი ინფორმაცია ჰქონდათ და არასწორად უყურებდნენ ამ ყველაფერს და საჭიროა, რომ უფრო სიღრმისეულად მიუდგეთ ამ საკითხს და ცნობიერების დონე ავიმაღლოთ ყველასთან ერთად. გვინდა, რომ ინფორმაცია მივაწოდოთ საზოგადოებას, იცოდნენ მეტი, არ შეეშინდეთ ამ მეტყოდი სინდრომის და იყვნენ ღია და ეს ყველაფერი გვინდა დავიწყოთ ბავშვებისგან, იმიტომ რომ ისინი ალბათ ყველაზე ახლოს არიან სხვა ანუ ამ პრობლემის მქონე ბავშვებთან და გვინდა რომ იცოდნენ როგორი ურთიერთონ თუ ექნებათ როდისმე ამ შემთხვევაში.